რა ხდება, როდესაც ადგილი იქმნება არა მხოლოდ გამოსამწყდებად, არამედ ადამიანის იდენტობის სრულად წასაშლელად. ავსტრიის ალპების შუაგულში, ულამაზეს ბუნებაში დამალული ერთი პატარა ქალაქი იქცა ნაცისტური გერმანიის ყველაზე სასტიკ და დაუნდობელ საკონცენტრაციო ბანაკად. მისი სახელია მაუთჰაუზენი. აქ სიკვდილი არ იყო შემთხვევითობა, ის ბანაკის დიზაინის განუყოფელ ნაწილს წარმოადგენდა. 1938 წელს, როცა ავსტრია რუკიდან გაქრა და მესამე რაიხის ნაწილი გახდა, ჰიტლერს დასჭირდა ადგილი გამოსასწორებელი მტრებისთვის. ამ ვლოგში მაუთჰაუზენის იმ შემზარავ საიდუმლოებებს გაგიზიარებთ, რომლებიც ალბათ არასდროს გსმენიათ. და რაც მთავარია, გაიგებთ 80 წლის შემდეგ ნაპოვნი ქართველი ტყვეების ისტორიას, რომელთა კვალიც აქამდე დაკარგულად ითვლებოდა. ამ სიჩუმემ და ბუნების სილამაზემ შეცდომაში არ შეგიყვანით. აქ თითქმის 1 საუკუნის წინ სრული ამ სიტყვის მნიშვნელობით ჯოჯოხეთი ტრიალებდა. ეს არ არის უბრალოდ ისტორია, ეს არის გაფრთხილება მომავლისთვის. მოემზადეთ, რადგან ის, რასაც ახლა მოისმენთ, ადამიანური ბოროტების ყველაზე უკიდურესი ზღვარია. სანამ უშუალოდ ქართველების საკითხზე გადავიდოდე, რის გამოც აქ ჩამოვედი და ეს ვიდეო გადავიღე, ტრადიციისამებრ გთავაზობთ ყველაზე მნიშვნელოვან და საინტერესო ფაქტებს ამ ადგილის შესახებ. ბანაკის განსაკუთრებული სტატუსი. ნაცისტურ სისტემაში საკონცენტრაციო ბანაკები იყოფოდა კატეგორიებად მათი სისასტიკის მიხედვით. მაუთჰაუზენი იყო ერთადერთი ბანაკი მთელ ავსტრიაში, რომელსაც მიენიჭა მესამე, ანუ უმაღლესი კატეგორიის სტატუსი. ეს ნიშნავდა, რომ აქ გვდებოდნენ რეჟიმის ეგრეთ წოდებული გამოუსწორებელი მტრები. ადამიანები, რომელთა გადარჩენა და საზოგადოებაში დაბრუნება საერთოდ არ განიხილებოდა. თუ სხვა ბანაკებში არსებობდა თეორიული შანსი გათავისუფლების ან გადაყვანისა, აქაური განაჩენის საბოლოო იყო. ბანაკის ადმინისტრაცია თავიდანვე იყო ორიენტირებული იმაზე, რომ პატიმარს აქ მხოლოდ სიკვდილი ეპოვა. ჩვენ ახლა ვიმყოფებით ბანაკის ამ ნაწილში, ასეთი ბევრი შენობა დგას ბანაკის ტერიტორიაზე. ამ ნაწილში კონკრეტულად იყო საწოლები, სადაც ტყვეები იყვნენ დაბანაკებული. წამოდი ახლა შემდეგი ნაწილი ვნახოთ, სადაც საპირფარეშოა, აშკარად შხაპეების მსგავსი რაღაცა. მოკლედ გადავიდეთ და ვნახოთ ერთად რა არის შემონახული დღემდე. ეს არის შემდეგი ნაწილი ამ შენობის, აქ დიდი ალბათობით იყო საპირფარეშო და საშხაპე. უბრალოდ არ არის პირველადი სახით შემონახული. როგორც ხედავთ, მოხსნილი არის. აქ დიდი ალბათობით ხელპირს იბანდნენ და აქ იქნებოდა საპირფარეშოს ეგრეთ წოდებული უნიტაზები. ეს ადგილი არის საშხაპე, აქ პატიმრები დილით მოდიოდნენ და ეგრეთ წოდებულ დილის რუტინას, თუ ამას რუტინა იტარებდნენ, რაც არ უნდა გაიტანონ ამ ოთახიდან რეალურად ის სიმძიმე, რასაც აი აქ დგომისგან ადამიანი გრძნობს, ამ ყველაფერს ალბათ ვერც 1, ვერც 2 და ვერც რამდენიმე საუკუნე ვერ შეძლებს, იმიტომ რომ დაფიქრდები და გაანალიზებ იმ ყველაფერს, თუ აქ რა ჯოჯოხეთი ტრიალებდა, ამის დავიწყება ფაქტობრივად შეუძლებელია. გრანიტის კარიერის როლი. მაუთჰაუზენის ლოკაცია არჩეული იყო არა სილამაზის, არამედ პრაგმატული ბოროტების გამო. ბანაკი მდებარეობდა მასიური გრანიტის კარიერის გვერდით. ჰიტლერს და მის არქიტექტორ ალბერტ შპეერს სჭირდებოდა უზარმაზარი რაოდენობის ქვა ბერლინისა და ლინცის მონუმენტური რეკონსტრუქციისთვის. ნაცისტებისთვის პატიმარი არ იყო მხოლოდ ტყვე, ის იყო უფასო, ერთჯერადი ენერგიის წყარო. გრანიტის მოპოვება ხდებოდა პრიმიტიული იარაღებით, რაც ფიზიკურად ანადგურებდა ადამიანის ორგანიზმს რამდენიმე კვირაში. სიკვდილის კიბის ტრაგედია. კარიერიდან ბანაკამდე აღმართული იყო 186 საფეხურიანი სიკვდილის კიბე. ეს იყო მაუთჰაუზენის ყველაზე შემზარავი სიმბოლო. დათასობით ტყვე, რომელიც მსოფლიოს სხვადასხვა კუთხიდან მოჰყავდათ, აქ ძიმე ლოდებით დატვირთული ადიოდნენ ამ 186 საკმაოდ ციცაბო და რთულად გასავლელ კიბეს.
პატიმრებს აიძულებდნენ ზურგზე მოკიდებული 50 კილოგრამამდე წონის ლოდებით აევლოთ ეს ციცაბო და არათანაბარი საფეხურები. დღეში 10-ჯერ ან 12-ჯერ ასვლა-ჩასვლა ფიზიკურად შეუძლებელი იყო. განსაკუთრებით შიმშილისგან გამოფიტული ადამიანისთვის. ხშირად ვინც წონასწორობას დაკარგავდა მასთან ერთად ლოდები ქვედა რიგებში მყოფებსაც ანადგურებდა. SS-ის მცველები ამ პროცესს სიცილით უყურებდნენ და მათრახებით აჩქარებდნენ მომაკვდავებს. პარაშუტისტების კედელი. კარიერის თავზე არსებობდა 50 მეტრიანი ვერტიკალური კლდე, რომელსაც ჯალათებმა ცინიკურად პარაშუტისტების კედელი შეარქვეს. ეს იყო ადგილი, სადაც SS-ელებს თავიანთი სადისტური ფანტაზიების რეალიზება შეეძლოთ. პატიმრებს, რომლებიც სამუშაოდ ზედმეტად სუსტები იყვნენ, კლდის პირას აყენებდნენ და აიძულებდნენ ერთმანეთი გადაებიზგებინათ უფსკრულში. ამ კლდიდან გადმოვარდნილი პატიმრები ან ვარდნისგან იღუპებოდნენ კლდის ძირში, ან ვარდებოდნენ წყალში და იხრჩობოდნენ. ბლოკი ნომერი 20. სიკვდილის ლაბორატორია. ეს ბლოკი დანარჩენი ბანაკისგანაც კი იზოლირებული იყო დამატებითი კედლით. აქ ხვდებოდნენ პატიმრები, რომლებსაც სიკვდილის დასჯა ჰქონდათ მისჯილი. მაგრამ ნაცისტები მათ დაუყოვნებლივ არ ხოცავდნენ. მათ აშიმშილებდნენ და აწამებდნენ. სწორედ აქედან განხორციელდა 1945 წლის თებერვალში გმირული გაქცევის მცდელობა, როდესაც ასობით ადამიანმა მხოლოდ ქვებითა და ცეცხლმაქრებით შეუტია ყვიან ფრქვევებით შეიარაღებულ საგუშაგოებს. უმეტესობა ადგილზევე დაიღუპა, მაგრამ ამ აქტმა აჩვენა, რომ ადამიანის თავისუფლების წყურვილს ვერანაირი კედელი ვერ შეაჩერებს. შიმშილი როგორც იარაღი. კვება მაუთჰაუზენში იყო გათვლილი არა სიცოცხლის შესანარჩუნებლად, არამედ ორგანიზმის ნელა კვდომისთვის. დღიური რაციონი ხშირად შედგებოდა 600-800 კალორიისგან, რაც მძიმე ფიზიკურ შრომაში მყოფი კაცისთვის სასიკვდილო განაჩენი იყო. დილით აძლევდნენ ყავას, რომელიც სინამდვილეში დამწვარი ქერი ან მუხის რკო იყო. სადილი წყლიანი წვნიანი და დამპალი ბოსტნეულით, ხოლო ვახშამზე პატარა ნაჭერი შავი პური, რომელშიც მოცულობისთვის ნახერხს ურევდნენ. სერიული ნომერის სახელის ნაცვლად. ბანაკში შესვლის პირველივე წუთებიდანვე იწყებოდა დეჰუმანიზაცია. პატიმარს ართმევდნენ ყოველივე პირადს, ტანსაცმელს, ფოტოებს, საათს და საკუთარ სახელსაც კი. მას ენიჭებოდა ნომერი, რომელიც უნდა დაემახსოვრებინა გერმანულად. ცველის მიმართვისას პატიმარს საკუთარი სახელით თავის წარდგენა ეკრძალებოდა. ის მხოლოდ ციფრების კომბინაცია იყო. გაზის კამერების საიდუმლო. მაუთჰაუზენში გაზის კამერა მდებარეობდა მთავარი ბანაკის სარდაფში. ეს იყო შედარებით მცირე ოთახი, რომელიც შხაპის მისაღებ დარბაზად იყო შენიღბული. პატიმრებს ეუბნებოდნენ, რომ დეზინფექციისთვის შედიოდნენ, როდესაც კარები იკეტებოდა სპეციალური ხვრელებიდან უშვებდნენ მომწამლელ გაზს. ციკლონ B-ს. ყველაზე საშინელი ადგილი, რომელიც შეიძლება ნახოთ დედამიწის ზურგზე. ეს არის გაზის კამერა. სიტყვები ძალიან რთულია იმ ყველაფრის გადმოსაცემად, რაც აი ამ პატარა თითქოს შორიდან უწყინარ ოთახში ტრიალებს. თვითონ ოთახში იმდენად ზაფრი და საშინელი სუნი ტრიალებს, რომ დიდხანს ადამიანი აი მიმდებარე ტერიტორიაზეც კი ფიზიკურად ვერ შევდივართ ოთახში, რადგანაც გადაკეტილია, ვერც კი გაჩერდები იმდენად აურას რომ თავი დავანებოთ, სუნიც ძალიან ცუდია. თითქმის 1 საუკუნეა გასული და ახლა რომ ასეთი სიტუაცია წარმოდგენაც კი არ მინდა რა ხდებოდა, როცა ეს ყველაფერი შეიქმნა იმ დროს. არ ვიცი რა შეგრძნება გეუფლებათ, მაგრამ თელკანში კალმადამია იმდენად მძიმე სანახავია ეს ყველაფერი. აქ როგორც ხვდებით, ეს არის კრემატორიუმი. მილებში ნახე. ეს არის თავარი კრემატორიუმი ამ ბანაკის, ამ ტყვეების ბანაკის.
აი მილე. სავარაუდოდ აქედან უშვებდნენ გაზს. ნაცისტები ცდილობდნენ ეს პროცესი საიდუმლოდ შეენახათ სხვა პატიმრებისთვის, რათა პანიკა არ გამოეწვიათ. თუმცა კრემატორიუმის საკვამურიდან გამომავალი სუნი ყველასთვის გასაგებს ხდიდა იმას, თუ რა ხდებოდა მიწისქვეშეთში. სამედიცინო სადიზმი. ბანაკში მოქმედებდნენ ეგრეთ წოდებული ექიმები, რომელთაც მედიცინასთან მხოლოდ სახელი აკავშირებდათ. ისინი პატიმრებზე ატარებდნენ ექსპერიმენტებს ყოველგვარი ანესთეზიის გარეშე. მაგალითად ამოწმებდნენ ადამიანის გამძლეობას უკიდურეს სიცივეში ან მაღალ წნევაზე. აინფიცირებდნენ მათ ტიფით და ტუბერკულიოზით, რათა დაკვირვებოდნენ დაავადების განვითარებას. ამ ექსპერიმენტების მსხვერპლთა რაოდენობა ათასობითაა და მათი ტანჯვა აღწერას არ ექვემდებარება. ყინულოვანი სიკვდილი და დასჯა. მაუთჰაუზენში ერთ-ერთი ყველაზე გავრცელებული წამების მეთოდი იყო ყინულოვანი წყლის გამოყენება. ზამთარში, როდესაც ავსტრიაში ტემპერატურა -15-20 გრადუსამდე ეცემოდა, პატიმრებს აიძულებდნენ საათობით დგომას ეზოში, რის შედეგადაც მათ ყინული ან წყალს ასხამდნენ. ეს იყო სისტემატიზირებული სისასტიკე, რომელიც ბუნებრივ ძალებსაც იარაღად იყენებდა. კაპოების როლი სისტემაში. ნაცისტები იყენებდნენ მეთოდს დაყავი და იბატონე. ისინი ზედამხედველებად ნიშნავდნენ თავად პატიმრებს, ძირითადად კრიმინალური წარსულის მქონე გერმანელებს. მათ კაპოებს უწოდებდნენ. კაპოს ჰქონდა პრივილეგიები, უკეთესი საკვები, ცალკე ოთახი და ძალაუფლება სხვა პატიმრებზე. ბევრი კაპო უფრო სასტიკი ხდებოდა ვიდრე თავად SS-ის მცველი, რათა ეჩვენებინა თავისი ერთგულება რეჟიმისადმი და არ დაეკარგა სტატუსი. ფარული ფოტოების გმირობა. მაუთჰაუზენში არსებობდა ფოტოლაბორატორია, სადაც SS-ელები საკუთარ სურათებსა და ბანაკის ცხოვრებას იღებდნენ. ესპანელმა პატიმარმა ფრანსესკო ბოიქსმა და მისმა ამხანაგებმა მოახერხეს ათასობით ნეგატივის მოპარვა და გადამალვა. მათ იცოდნენ, რომ თუ დაიჭერდნენ, სიკვდილი გარანტირებული იყო. ეს ნეგატივები იყო ერთადერთი ვიზუალური მტკიცებულება იმისა, თუ რა ხდებოდა ბანაკის შიგნით. ომის შემდეგ ეს ფოტოები ნიუნბერგის პროცესზე წარადგინეს, რამაც ბევრ ნაცისტს დამნაშავეს სასჯელი ვერ აარიდა. ანა პოინტერი, სინდისის ხმა. პატიმრებს ფოტოების გადამალვაში დაეხმარა ადგილობრივი ავსტრიელი ქალი, ანა პოინტერი. ის ბანაკის მახლობლად ცხოვრობდა და მალულად იღებდა პატიმრებისგან ნეგატივებს, რომლებსაც საკუთარ ბაღში კედლის ნაპრალებში მალავდა. წარმოიდგინეთ, რა რისკზე მიდიოდა ეს ქალი. ნაცისტურ ავსტრიაში ამისთვის მას და მის ოჯახს დახვრეტა ელოდათ. მისი გმირობა არის მაგალითი იმისა, რომ სიბნელეშიც კი არსებობენ ადამიანები, რომლებიც არ კარგავენ სინდის და მზად არიან დაეხმარონ მათ, ვისაც ყველამ ზურგი აქცია. ევაკუაცია და სიკვდილის მარშები. როდესაც მოკავშირეების ჯარები მიუახლოვდნენ ავსტრიას, ნაცისტებმა დაიწყეს პატიმრების გადაყვანა ერთი ბანაკიდან მეორეში, რათა კვალი დაეფარათ. ამას სიკვდილის მარშებს უწოდებდნენ. ათასობით ადამიანი ფეხში შველი და მშიერი აიძულეს ასეულობით კილომეტრი გაევლოთ თოვლსა და ტალახში. ვინც ჩამორჩებოდა ან დაეცემოდა ადგილზე ვეხვრეტდნენ. ეს იყო ნაცისტური რეჟიმის ბოლო, სასოწარკვეთილი და უაზრო სისასტიკე. 5 მაისი, ნანატრი თავისუფლება. 1945 წლის 5 მაისს დილის საათებში მაუთჰაუზენის ჭიშკართან ამერიკული ჯავშან-სატანკო დივიზიის ტანკები გამოჩნდნენ. SS-ის მცველების უმეტესობა უკვე გაქცეული იყო. პატიმრები, რომლებიც სიკვდილს ყოველ წამს ელოდნენ, ვერ იჯერებდნენ, რომ ეს დასასრული იყო. მათ მოახერხეს და ჭიშკარზე დიდი ბანერი გამოფინეს, სადაც სხვადასხვა ენაზე ეწერა მადლიერების სიტყვები. ომის დასრულების შემდეგ, როდესაც ამერიკელმა ჯარისკაცებმა ეს ბანაკი გაათავისუფლა, ბანაკის მიმდებარე ტერიტორიაზე ბევრი გარდაცვლილი ტყვე იყო. შესაბამისად, სწორედ აქ მასობრივ სამარხებში დაკრძალეს ისინი და ესე პატარა ჯვრები და პატარა აბრები არის მათი ხსოვნის საპატივსაცემად. ქართული სახელების აღმოჩენა. ქართველების აღმოჩენას უნდა ვუმადლოდეთ ქართველ სტუდენტ გოგონებს, რომლებმაც ეს უმნიშვნელოვანესი ისტორიული კვალი იპოვეს. ავსტრიაში ყოფნისას მე მქონდა პატივი პირადად შევხვედროდი ერთ-ერთ მათგანს. სწორედ მისგან უშუალო საუბარში მოვისმინე ის შემზარავი და ამავდროულად საამაყო დეტალები,
თუ როგორ მიაკვლიეს ჩვენი თანამემამულეების საარქივო ჩანაწერებს ამ ჯოჯოხეთურ ბანაკში. სტუდენტური პროექტის ფარგლებში ორმა ადამიანმა, მარიკა ბექაურმა და მე გადავწყვიტეთ, რომ გვეკვლია ამ თემასთან დაკავშირებით ყველაფერი და ჯერ დავიწყეთ მოძიება, თუ ვის ეხებოდა ეს თემა. ეხებოდა მაუთჰაუზენის არქივს, რომელიც განთავსებული იყო შინაგან საქმეთა სამინისტროში. შინაგან საქმეთა სამინისტროში ყოველდღიურად შეხვიდე კვლევისთვის მარტივი არ არის. შესაბამისად ეს დაკავშირებული იყო ფორმალურ, ესე ვთქვათ, უსაფრთხოების შემოწმებასთან და ასე შემდეგ, რომელსაც გავდიოდით ზაფხულის განმავლობაში კვირაში ორჯერ მარიკა და მე ავდიოდით მაუთჰაუზენის არქივში და ვეძებდით ქართულ სახელებს და გვარებს. როდესაც ჩვენ მაუთჰაუზენში ვიყავით, იქ აღმოვაჩინეთ ჯამში 56 სახელი და გვარი. ეს არის კი, აქ არის 56 სახელი და გვარი, იქვე ესე იგი საკმაოდ რთული არის თვალები გიჭრელდება, როდესაც ამდენ სახელში და გვარში ეძებ ქართულად დაწერილ სახელებს და გვარებს, მაგრამ იქვე ამოვწერეთ ეს 56 სახელი და გვარი და დავიწყეთ შემდეგ უკვე მაუთჰაუზენის არქივში კვლევა. დაახლოებით 3 თვის განმავლობაში ვეძებდით და რო წარმოვიდგინოთ, ეს არის სიები, ზოგი არის ხელით ნაწერი, ზოგი არის ნაბეჭდი. როდესაც შედიოდნენ, ავსებდნენ სახელი, გვარი, წარმომავლობა, მათ შორის რა პროფესიის იყო, სადა იყვანეს ტყვეთ და ასე შემდეგ. ასეთი იყო დაახლოებით 190,000 ადამიანი, რაც ნიშნავს იმას, რომ ძალიან სწრაფად უნდა ჩაგვევლო ეს სიები და გვეძებნა ქართული სახელები და გვარები. საბოლოო ჯამში სამთვიანი მუშაობის, მოხალისეობრივი მუშაობის შემდეგ აღმოვაჩინეთ ჯამში 224 სახელი და გვარი. ეს არ ნიშნავს იმას, რომ მხოლოდ 224 ადამიანი აქვს დაღუპული. იმიტომ რომ, როდესაც ნაციონალ-სოციალისტებმა შეხედეს, რომ ომს აგებდნენ, დაიწყეს არსებული დოკუმენტების განადგურება, დაწვა. ასევე განადგურების გარდა ისინი ბოლო დღეებში აღარ აღრიცხავდნენ უკვე ვინ შეყავდათ და შესაბამისად ჩვენ არ გვაქვს სრული ინფორმაცია. მეტი ქართველი იყო თუ არა, ჩემი წარმოდგენით მეტი ქართველი უნდა ყოფილიყო და გარდა ამისა ეს გერმანული ეგრეთ წოდებული შრაიბშრიფტი, ანუ ხელით ნაწერი იმდენად გაურკვეველია ხოლმე, რომ ჩვენ გვიწევდა ამ ქართული სახელების და გვარების ძებნა მთლიანად ამ სიებში, რაც საკმაოდ რთული იყო ჩვენთვის და ის რომ რომელიმე სახელი და გვარი გამოგვრჩა, სავსებით შესაძლებელია. საქართველოსთან დაკავშირებული არაფერი არ იყო, ანუ სხვადასხვა ქვეყანა, სხვადასხვა საზოგადოებრივ ჯგუფს მათ შორის ქონდათ იქ აქვთ მოსახსენებელი დაფა, მემორიალური დაფა და ქართველების არაფერი არ ჰქონდა სამწუხაროდ და დავიწყეთ ამაზე ფიქრი, რომ როგორ შეიძლება, რომ სხვა ქვეყნების გვერდითაც იყოს საქართველოს ქართველი ჯარისკაცებისადმი მიძღვნილი დაფა და ჩვენ არ მოგვიხსენიებდნენ როგორც საბჭოთა კავშირის, ანუ იმიტომ რომ იქ არსებობს ერთი დიდი მონუმენტი საბჭოთა კავშირისა, რომელიც ესე ვთქვათ იდეოლოგიურად დაპყრობილი აქვს რუსეთს და ჩვენ გვინდოდა როგორც ქართველები, როგორც ახლა დამოუკიდებელი სახელმწიფო გქონოდა ჩვენი მემორიალური დაფა. დავიწყეთ ამაზე ფიქრი და არც ისე რთული არ აღმოჩნდა, იმიტომ რომ მაუთჰაუზენმა გითხრა რომ თუ რაღაც პარამეტრებს და აკმაყოფილებს შეგიძლიათ თქვენივე ფინანსებით ოღონდ, ამას მაუთჰაუზენი ბუნებრივია არ აფინანსებდა, ჩვენივე ფინანსებით უნდა დაგვემზადებინა ეს დაფა, რაც ავსტრიაში საკმაოდ მაღალ რიცხვებთან არის დაკავშირებული და ახლა სტუდენტებს ამის თანხა სამწუხაროდ არ გქონდა, ამიტომ დავიწყეთ რაღაც რესურსების მოძიება და აქ მცხოვრებმა ერთ-ერთმა ქართველმა თქვა, რომ მე ავიღებ ჩემ თავზე ქეთი რურუა, რომელმაც დააფინანსა ამ დაფის დამზადება, საქართველოში დამზადება. შემდეგ ეხა უკვე ტრანსპორტირება, ხო, ავსტრიამდე უნდა ჩამოვიტანოთ. ქართველმა, რომელიც შვებულებაში იყო საქართველოში და მანქანით ბრუნდებოდა საქართველოდან ავსტრიაში, ვაჟაკაზიევმა ჩამოგვიტანა ვენამდე ეს დაფა. შემდეგ უკვე 4 ადამიანი, მათ შორის არქიტექტორი იკო მინდაძე, ასევე ერეკლე თურქაძე, მარიკა ბექაური და მე ზამთრის ცივ თოვლიან დღეს წავედით მაუთჰაუზენში და ეს დაფა დავამონტაჟეთ უკვე იქ. ამის შემდეგ უკვე გვაქვს ჩვენ ქართველებს იქ მემორიალური დაფა, რომელიც მოიხსენიებს ყველა იმ ქართველ ჯარისკაცს, რომელიც იქ დაიღუპა. ჩვენ ვიცით, რომ ეს იყო მინიმუმ 225, მაგრამ ღმერთმა იცის რეალურად რამდენი იყო. ქართველი ტყვეები და წინააღმდეგობა. მაუთჰაუზენის საარქივო დოკუმენტებში არაერთი ქართული გვარი ფიგურირებს.
ესენი იყვნენ ძირითადად საბჭოთა არმიის სამხედრო ტყვეები, რომლებიც გერმანელებმა ომის პირველ წლებში დაატყვევეს. მიუხედავად ენობრივი ბარიერისა და საშინელი პირობებისა, ქართველები გამოირჩეოდნენ განსაკუთრებული სულისკვეთებით. არსებობს გადმოცემები, რომ ისინი ერთმანეთს ამხნევებდნენ ქართული სიმღერებითა და ლექსებით, რაც სხვა პატიმრებისთვისაც კი იმედის მომცემი ხდებოდა. Stilo ქართული სახელი და გვარი მომცემი. ძალიან რთულია, რადგანაც წიგნი არის ძალიან სქელი და გადახურცვა საკმაოდ დიდ ძალისხმევას საჭიროებს. Stilo ნახო, მაგრამ დიდი ალბათობით არ გამომივა, მაგრამ გეტყვით, რომ ვიდეოს ბოლოში აუცილებლად დავტოვებ ყველა იმ ქართველი ადამიანის სახელს და გვარს, ვინც აქ დაიღუპა. განსაკუთრებით საინტერესოა ქართველების მონაწილეობა ყველაზე დიდ გაქცევაში, რომელიც 1945 წელს ურთებერვალს მაუთჰაუზენის საკონცენტრაციო ბანაკში მოხდა. ეს იყო მეოცე ბლოკიდან გაქცევა, ანუ იმ ბლოკიდან, სადაც საბჭოთა ჯარისკაცები იყვნენ და დაახლოებით 500-მდე ჯარისკაცმა მოახერხა და საკმაოდ დაცული საკონცენტრაციო ბანაკიდან გარეთ გააღწია. გააღწია იმით, რომ ჯერ მოახერხეს საკონცენტრაციო ბანაკის მცველების ყურადღების გადატანა, შემდეგ უკვე იმისთვის, რომ გადაეღწიათ მავთულხლართების მიღმა, რომელშიც დენი გადიოდა, გამოიყენეს დასველებული ტანსაცმელი და დასველებული ლეიბები, რომელიც გადააფინეს, რომ მოკლე ჩართვა გამოეწვიათ და შუქი გათიშულიყო. და ამის შემდეგ 500 ადამიანი გაიქცა მაუთჰაუზენიდან და ეს იყო ყველაზე დიდი გაქცევა. ამ რაოდენობით ტყვე არ გაქცეულა არც ერთი საკონცენტრაციო ბანაკიდან. და მათგან 8 იყო ქართველი, როგორც შემდეგ ვიგებთ მათიას კალთენბრუნერის მიერ გამოქვეყნებული მასალიდან. არ ვიცით გადარჩა თუ არა რომელიმე ქართველი აქედან, ვიცით ის, რომ გაქცეულებიდან ჯამში გადარჩა 11 ადამიანი, მათგან 8 ადამიანის სახელი და გვარი ცნობილია, ამ 8 ადამიანიდან არც ერთი არ არის ქართველი, მაგრამ იქნებ იმ 3 ადამიანში რომელიმე იყო ქართველი. ვიცით ამ 8 ქართველის სახელი და გვარი, რომლებიც გაიქცნენ, მათ შორის იყვნენ ჟავანაძე დავითი და კოსტა გაგნიძე, რომლებიც მანამდე შტუტგარტის ციხიდან გაიქცნენ და დასჯის მიზნით ისინი შემდეგ მაუთჰაუზენის საკონცენტრაციო ბანაკში გადმოიყვანეს. და როგორც ჩანს, მათი სურვილი ზოგადად თავისუფლებისადმი სწრაფვა იმდენად დიდი იყო, რომ მაუთჰაუზენის ყველაზე სასტიკმა კედლებმაც კი ვერ შეაჩერა ისინი და კიდევ ერთხელ სადეს გაქცევა 1945 წლის ოქტომბერს. გაქცევის შემდეგ ესეთი ბრძანება ჰქონდათ, რომ სადაც წამოეწეოდნენ ამ გაქცეულებს, იქვე ესროლათ და იქვე მოეკლათ. და ამ დევნას დაარქვეს ჰაზენjagd, რაც გერმანულად ნიშნავს კურდღლებზე ნადირობას. და ეს კურდღლებზე ნადირობა იყო მათ შორის რაღაც დამცინავი სახელი, რომ ისინი აღიქვამდნენ, ანუ ნაციონალ-სოციალისტები აღიქვამდნენ მაუთჰაუზენის საკონცენტრაციო ბანაკიდან გაქცეულებს, როგორც კურდღლებს, რომლებიც მშიშრები გარბიან და როდესაც ისინი დაეწევიან, მათ უნდა ესროლათ, ესე ვთქვათ, თავში და მოეკლათ ისინი. მაუთჰაუზენი დღეს მუდმივ იხსოვნა. დღეს ბანაკის ტერიტორია მემორიალურ კომპლექსს წარმოადგენს. ყაზარმების ნაწილი და კრემატორიუმი დატოვებულია როგორც მუნჯი მოწმე იმ საშინელებებისა. ყოველწლიურად ათასობით ადამიანი მთელი მსოფლიოდან მოდის აქ, რათა პატივი მიაგოს მსხვერპლთა ხსოვნას. 41-ში რომ წავიდა ომში ბაბუა, დიდი ბაბუა, იმის შემდეგ ჩვენ ოჯახში მხოლოდ ის ინფორმაცია მოვიდა, რომ დაიღუპა და მის მეგენ სად დაიღუპა, რომელ ადგილზე, ზუსტად არანაირი ინფორმაცია არ ქონდა. ერთადერთი ის ვიცოდით, რომ გარდაიცვალა. შემდეგ ეს წინა 1 წლის წინ შევიტყეს ინფორმაცია, რომ ტარდება ყოველწლიური ღონისძიება და წელს მეც მოვხდი ამ ღონისძიებას. ეს ადგილი არ არის მხოლოდ მუზეუმი, არამედ გაფრთხილება მომავალი თაობებისთვის, რომ მსგავსი აღარასდროს განმეორდეს. დღეს მაუთჰაუზენი დუმს. ის ულამაზესი ხედები, რომლებიც ბანაკიდან იშლება, მწარე კონტრასტია იმ საშინელებასთან, რაც აქ 80 წლის წინ ხდებოდა. ბევრს არ სურს ამაზე საუბარი, ზოგი კი საერთოდ უარყოფს, რომ ეს მოხდა. მაგრამ როდესაც აქ გახარ და კედლებზე პატიმრების მიერ დატოვებულ ნაკაწრებს ხედავ, ხვდები, რომ ჩვენი ვალია ვიყოთ მათი ხმა,
ქართველები, რომლებიც აქ დაიღუპნენ, ჩვენი ისტორიის ნაწილი არიან. ისინი იყვნენ ადამიანები, რომლებსაც ჰქონდათ ოცნებები, ოჯახები და იმედები, რომ ოდესმე შინ დაბრუნდებოდნენ. ისტორია მეორდება მაშინ, როცა მას ივიწყებენ. გააზიარეთ ეს ვიდეო, რომ რაც შეიძლება მეტმა ადამიანმა გაიგოს მაუთჰაუზენის გაკვეთილი. როგორც უკვე აღნიშნე ვიდეოს ბოლოს დავწერ, ყველა იმ ადამიანის სახელს და გვარს, ვინც აქ დაიღუპა, ბევრ ქართველს არც კი აქვს ინფორმაცია ამ საკონცენტრაციო ბანაკის შესახებ. შესაძლოა თქვენი დიდი პაპა, რომელიც უგზო-უკლო დაკარგული გონიათ, სწორედ აი ამ ადგილმა შეიწირა, ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია ჩემთვის თუ ასეთი პრეცედენტი შეიქმნება და ნახავთ თქვენს ნაცნობ სახელს და გვარს ამ სიაში, დამიწერეთ კომენტარებში. მე გიორგი ვარ, თქვენ უყურებდით ფაქტომატს. მომავალ შეხვედრამდე.